რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი იმერეთის რეგიონის გამგებლებსა და საკრებულოს თავმჯდომარეებს შეხვდა. სამუშაო შეხვედრაზე დავით ნარმანიამ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა, რომლის განხორციელებაზეც სამინისტრო 2014 წელს რეგიონში გეგმავს. მინისტრის თქმით, იმერეთში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 251 მილიონ ლარზე მეტი გამოიყოფა. ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება წელს იმერეთში საავტომობილო გზების მშენებლობა რეაბილიტაცია. წელს დასრულდება ცენტრალური ავტომაგისტრალის ქუთაისის შემოვლითი გზისა და ქუთაისის სამტრედიის მონაკვეთის მშენებლობაც. ასევე 2014 წელს მნიშვნელოვანი ყურადღება დაეთმობა იმერეთის რეგიონში წყალმომარაგების საკითხის გაუმჯობესებას, განაცხადა ნარმანიამ. ყველა მუნიციპალიტეტში ასევე კეთდება შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზები, წყალმომარაგების პროექტები, მყარი ნარჩენების მართვის პროექტები, რეგიონული და მუნიციპალური სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურის მოწესრიგების სამუშაოები განხორციელდება ასევე. აქედან გამომდინარე, ჩვენ პროექტების ერთი ნაწილი დავაფინანსებთ უშუალოდ ჩვენი ქვემდებარე უწყებების მხრიდან. საკითხი შეეხება იმ პროექტების განხილვას, რომელიც უკვე დამტკიცებულია მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, რომელიც დამტკიცებულია რეგიონული განვითარების ფონდიდან და ამ პროექტების განხორციელება ფაქტობრივად უკვე დაფინანსებულია მისი დაპროექტება.